დიდება უფალს. უფალი მამა ძე სული წმინდა. უფალო გამჩენო ღმერთო. ვიკურთხე საქართველო აია ამიერი იმიერი დაგვაყენე მართალ გზაზე. მადლობა. მადლობა ყველაფრისთვის ღმერთო. იმედია ხვამლიც გამოგვიჩნდება. გაგვეწმინდება ცა. იმედია. ჩვენ კი ვთქვათ ლოცვები. მადლობა ღმერთო ჩვენი სახელით, ჩვენი სულით, ჩვენი გულით, ჩვენი რწმენით, რომ ალამაზებ შენ სასწაულ მშვენიერ გარემოს. ღმერთო მადლობა, მადლობა მზეო სითბოსთვის. მადლობა მთვარეო იდუმალ შიშს შენსას მადლობა. მადლობა ქარო გაიყოლე დარდი ჩვენი. მადლობა ცეცხლო ფერისთვის, იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ. წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გრძნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის მადლობა წყალო. მადლობა დედა, მიწაო, რომ გამყარდი ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწაო თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე, მადლობა მიწაო. სურნელად გვეფრქვევა შენი ნაყოფი, იმედი გვეძლევა, მადლობა, მადლობა. მზეო მადლობა, მთვარეო მადლობა, ქარო მადლობა, ცეცხლო მადლობა, წყალო მადლობა, მიწაო დედა, მიწაო მადლობა. ნინო მადლობა, ღმერთო მადლობა. უფალო იესო, სიყვარულო ჩვენო, ქრისტე ძეო ღვთისაო. ვთქვათ ლოცვა პირველი. ნეტარ არც კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დაჯდა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა ღმრთისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარსა ხე დანერგული თარსა წანსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა ისა ყოს წარემართოს მას. არა ესრე უღმრთონი, არა ესრე, არამედ ვითარსა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უღმრთონი, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი ცოდვილთაი წაარწყმდეს. ამინ. უფალო იესო, სიყვარულო ჩვენო, ქრისტე ძეო ღვთისაო. უფალო იესო, სიყვარულო ჩვენო,. ქრისტე ძეო ღვთისაო. ლოცვა მესამე დავითნი უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა არა არ ცხოვრებაი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ ღმერთო მწე ჩემდა ხარ დიდება და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა, ხმითა უფლისა მიმართ ღაღავთ ყავ და შესმა ჩვენი მთით წმინდით მისით დავწევ და დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი მწე არს. არა შეგვეშინო ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მოგვიცვეს. აღდე ღმერთო გვაცხოვნე, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელნი გვემტერნეს ამაო. კბილნი ცოდვილთანი შენ შემუსრენ, უფლისა არ ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამიერ. ლოცვა მეექვსე. ღმერთო, ნუ გულის წყრომითა გვამხელ, ნუცა რისხვითა შენთა გვსწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურ ვარ, გამქურნე უფალო, რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც. უფალო, იხსენ სული ჩვენი. გვაცხოვნე წყალობასა შენისა, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ. დავშვერი სულთქუმითა დავბანო მარადღამე ცხედარი ჩემი, ცრემლითა სარეცელი ჩემი დავალტო, განრისხდა გულის წყრომითა თვალი, განვყოფთი ყოველთა ზედა მტერთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უსჯულოებისანი, რამე თუ შესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, სცხვენოდნენ და შერწმუნდნენ ყოველნი მტერნი, მართლუკუნ იქცნენ და რცხვენოდნენ ფრიად და სთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და მრავალ ჟამი. ლოცვა მერვე. უფალო ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლ და დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელსათა, პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაი და დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთა, რაითამცა დაიხსნა მტერი იგი და შურისძიებელი, რამე თუ ვიხილეთ ცანი ქნულნი თითთა შენთანი, მთოვარი და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნენ, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისა, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირედ რაიმე ანგელოზს და დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინ იგი ზედა ქნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დამორჩილე ქვეშ შეფერხდა მისთა, ცხოვარი და ძროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენ ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა. ღმერთო,. ღმერთო ჩვენო, ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა. ზედა დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აზ და მარადის და მრავალჟამიე. ვიდრემდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა, დღე და ღამე, ვიდრემდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ ჩვენი ღმერთო უფალო, განანათრენ თვალნი ჩვენი, ნუ უკვე დავიძინო სიკუდით, ნუ სადა თქვა მტერმან მრე ვეყავ. მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო წყალობასა შენსა ვესავ, იხარებდეს გული მათ ცხოვარებითა შენითა, უგალობდე უფალსა კეთილის ყოფილსა და ვაქებდე სახელსა ღმრთისა მაღლისა. სა. ლოცვა 14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდის უბიწოდ და იქმოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედა არა მოიღო, შეურაცხ არც მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუძნოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს ვერცხლი მისი, არა მისა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარად ჟამს. ლოცვა დავითისა 16. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისა, მოხედენ ვედრებასა ჩვენსა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, პირით შენით განმართლებაი გამოვედი და თვალთა ჩვენთა იხილე სიწრფოებაი, გამოსცადე გული, განიხილე ღამე, გამოგვაპკურვე და არა იპოვე ჩვენთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დამტკიცენ ფეხნი ჩვენნი ალაქთა შენთა, რაითა არა შეგვიფრქუმენ სლვანი ჩვენნი, ღაღად ვყავ, ისმინე ღმერთო მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი. საკვირველ ვყავ წყალობაი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან მარჯვენისა შენისა, დაგვიცე უფალო ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე. პირისაგან უხდოთა ისა, რომელი გვაჭირვებდეს, მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყო და ამპარტავნებასა განგვაგზეს და ესე რა მოგვიცვეს. თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად, შეგვრაცხეს ვითასა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითასა ლეკვი ლომისაი იყოფებინ რაი ფარულთა. აღდე, აღდე ღმერთო უსწრვე მათ, და დააბკოლენ იგინ და იხსენ სული ჩვენი უღრუნთოთაგან სახვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა. უფალო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან, რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა. ხოლო სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა, გამძღედ გამოჩინებისა დიდებისა შენისა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აზ და მარადის და მრავალ ჟამიე. დავითნი ლოცვა 22. უფალი არს მწყემსი ჩვენი და ჩვენ არაი გვაკლდეს, ადგილსა მწვანვილსა დაგვამკვიდრა, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგვზარდა. მოაქცია სული ჩვენი და გვიძღოდა გზათა სიმართლისათა სახელისა მისისა. ვიდოდით ღა-თუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ბოროტისაგან რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინის ქცეს. გამზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა. განაპოხე ზეთითა თავი და სასუმელმან შენმან დაგვათრო, ვითარცა ურწყულმან წყალობაი შენი ღმერთო თანამავალ და ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა გვეყავ დამკვიდრება ჩვენ და სახლსა ღმრთისასა განგრძობასა დღეთასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ლოცვა ღვთისმშობელს. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შეგვიწყალე ღმერთო ჩვენ. ზესთა ბრძოლისა ჩვენისათვის და მოღვაწისა უძლეველისა, ვითაცა შენ მიერ ხსნილი განსაცდელთაგან სამადლობელსა შევსირავ, ღვთისმშობელო ქალწულო შენ და მომართ მონანი შენი. არამედ ვითარცა გვაქვს ძლიერება უბრძოლველი, ყოველთაგან ვნებათა განგვათავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდეთ. კურთხეულო გიხაროდე ზალო უძლო, ყოვლა დიდებულო მარადის ქალწულო, დედაო ქრისტეს ღმრთისაო, მიართ ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა აცხოვნო სულნი ჩვენნი. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდნე, მიმადლებულო მარიამ, უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ყოვლა დიდებულო დედაო ღმრთისაო და წმინდათა ანგელოზთა უწმინდესო დაუდუმებლად გადიდებთ, გულითა და პირითა და ღვთისმშობლად გაღიარებთ შენ, რამე თუ ჭეშმარიტად გვიშევ ჩვენ ღმერთი ხორცითა და მეოხა მარადის სულთა ჩვენთა. ამინ. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, შეგვიწყალე ღმერთო ჩვენ. მეგობრებო, მშვიდობიან საღამოს გისურვებთ, გილოცავთ დღევანდელ დღეს პეტრე პავლობას. მამაო ჩვენო, რომელიც ხარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი,. ვითარცა ცათა შინა, ეგრესა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვეც ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა. და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ბო რო ტი სა გან. დროებით.